დღეს მე მივდივარ მეგობრებთან ერთად და მინდა რომ გავაკეთო ვარცხნილობა, რომელიც მინდა იყოს განსხვავებული და განსაკუთრებული. პანკისის ხეობაში მცხოვრებ 19 წლის მადინა მუთოშვილს განსაკუთრებული ვარცხნილობის გასაკეთებლად ორი გზა აქვს. ან ახმეტაში უნდა წავიდეს, ან მეგობარს უნდა სთხოვოს. ძალიან ცუდი მდგომარეობა სალონური მომსახურების მხრივ. ძალიან ბევრს აქვს სურვილი რომ მქონდეს ხეობაში სალონი. როცა დრო მაქვს მივდივარ ახმეტაში და მასე ვიკეთებ ხოლმე, მაგრამ როცა დრო არ მაქვს, იძულებული ვარ ჩემით გავიკეთო, ელემენტარული ან გავისწორო თმა, ან შევიკრა რაღაცა, ან დავუძახო მეგობარს და დამიხმაროს ვარცხნილობის გაკეთებაში, მაგრამ ამით არ ვრჩები ხოლმე კმაყოფილი. თუ ჩვენი პროექტი დაფინანსდა, ვაპირებთ რომ სალონი გავხსნათ აი ამ ადგილას. ეს არის ჯოყოლოს ცენტრი და არავის არ გაუჭირდება აქ მოსვლა. და თუ ჩვენ აქ მართლა გავხსენით სალონი, პირველი კლიენტი იქნება შენ. პანკისში სილამაზის სალონის გახსნა მადონა მუთოშვილის დიდი ხნის ოცნებაა. ის ამბობს, რომ ხეობაში სალონის გახსნა ადგილობრივებს დროისა და ფინანსების დაზოგვაში დაეხმარება. პანკის ხეობაში არ ფუნქციონირებს არც ერთი სილამაზის სალონი, მომხმარებლების სერვისის მისაღება დადიან ახმეტაში ან თელავში. დიდი ხანია სალონის გახსნა მინდოდა, მაგრამ არ მქონდა ამის საშუალება. სამოქალაქო აქტივობების ცენტრმა გამოაცხადა მცირე გრანტების კონკურსი, სადაც მე შეუძლია ეს ჩემი პროექტი დამეწერა და იმედი მაქვს, რომ გაამართლებს ეს ჩემი პროექტი. დასაქმებული იქნება 5 ადამიანი, 2 მუდმივად და 3 პერიოდულად. ჩვენ გვყავს ერთი ბიჭი, რომელმაც თვითონ გამოთქვა სურვილი, რომ იმუშავებს სალონში სტილისტად. ჩვენი ტრადიციებიდან და წესებიდან გამომდინარე, ჯობია რომ გოგოებს გოგო მოემსახუროს და ბიჭებს ბიჭი. მცირე გრანტების კონკურსი პანკისის ხეობაში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო აქტივობების ცენტრმა გამოაცხადა. კონკურსის ფარგლებში 7 პროექტის დაფინანსება იგეგმება. პროექტს მხარს აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტი უჭერს. სამოქალაქო აქტივობების ცენტრი პანკისის ხეობაში ახორციელებს ახალგაზრდების ჩართულობის ხელშეწყობის პროექტს. ამ მიზნით ჩვენს ორგანიზაციას გამოცხადებული აქვს კონკურსი საუკეთესო სამოქალაქო ინიციატივების შესარჩევად და დაფინანსების მისაცემად. ამავე დროს სამოქალაქო აქტივობების ცენტრი მოწვეული სპეციალისტების მეშვეობით ატარებს ტრენინგებს ახალგაზრდებისთვის, რათა ხეობაში მცხოვრებმა ახალგაზრდებმა 18 წლის ზემოთ შეისწავლონ, როგორ მოამზადონ თვითონ პროექტები და როგორ მოიპოვონ დაფინანსება სხვადასხვა დონორი ორგანიზაციებისგან. პროექტის მიზანი არის ის, რომ საერთო ჯამში ამან ხელი შეუწყოს ახალგაზრდების გააქტიურობას და დასაქმებას.